სოციალში დედამიწაზე ყოველთვის ნებისმიერ სოციალურ ასპექტში თუ საბუნებისმეტყველო მოვლენების შემეცნების პროცესში ჩვენ გაგვაჩნია ორად ორი მძლავრი იარაღი და ესენია ექსპერიმენტი და ლოგიკა, რომელთა გამოყენების შედეგები იძლევა უკვე მეცნიერულ თეორიებს და სამყაროს უტყუარი აღქმის და შემეცნების ინსტრუმენტებს. ასეთი პროცესების აღწერისათვის კი ჩვენ შემოვიღეთ დამწერლობა და მისი ყველაზე მძლავრი და სრულყოფილი სახე მათემატიკა, რომელიც ასევე დაგვეთანხმებით, რომ დამწერლობის ერთ-ერთი სახეა, რამე თუ აღწერს სამყაროში მიმდინარე მოვლენების არსს სიმბოლოების საშუალებით, რაც სხვა არაფერია თუ არა დამწერლობის სახესხვაობაა.